რომელია ყველაზე მოთხოვნადი მიმართულებები 2019 წლის ტურისტულ სეზონზე, რომელია ყველაზე ბიუჯეტური და რამდენად შეეხო რეგულაციები ტურიზმის სექტორს, სალომე ბერაია, პეგასუს ტურისტიკ ჯორჯიას კომერციული დირექტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. დილომშვიდობის სალომე, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. სალომე, დავიწყოთ რა მიმართულებებს ირჩევენ უკვე 2019 წელს ქართველები, როგორც ვიცი, სანამ ვიზა ლიბერალიზაციას მიიღებით, მანამდე ყველაზე მოთხოვნადი და პოპულარული იყო თურქეთი, რადგან არ გვჭირდებოდა ზედმეტი ხარჯები და ვიზა. ახლა რა მდგომარეობაა, შეიცვალა თუ არა ტენდენცია და ჩაანაცვლა თუ არა უკვე თურქეთი ევროპულმა ქვეყნებმა? მოგესალმებით მარიამ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. სიამოვნებით გავცემ პასუხს თქვენს კითხვებს. მინდა შესწორება შევიტანო. ვიზა ლიბერალიზაცია, რა თქმა უნდა, გაამარტივა ევროპაში მიმოსვლა. ჩვენი ქართველი დამცველებისთვის უფრო ხელმისაწვდომი გახდა ევროპის მიმართულებით ბილეთების შეძენა და შესაბამისად უკვე ტურის აგება. თუმცა ისეთი მიმართულებები, როგორიც არის თურქეთი, ეგვიპტე და საბერძნეთი, მაინც რჩება მოწინავე პოზიციებზე, იქიდან გამომდინარე, რომ ზაფხულის განმავლობაში ამ ტიპის მიმართულებებით ჩვენ ვთავაზობთ მომხმარებელს რეზორტის ტიპის დასვენებას, რაც აბსოლუტურად განსხვავებულია ევროპული მიმართულებებისგან. თუმცა სტატისტიკურად თუ ვიმსჯელებთ, თურქეთი მაინც ნომერ პირველი მიმართულება, არა მხოლოდ ბიუჯეტიდან გამომდინარე, არამედ იმ სერვისიდან გამომდინარე, რომელსაც ეს ქვეყანა და თავისი საკურორტო ზონები თავაზობს ზოგადად, არა მხოლოდ ქართველ მომხმარებელს, მთელს მსოფლიოში არსებულ ტურისტულ ბაზრებს. აქედან გამომდინარე, ვიტყვით, რომ თურქეთი არის მოწინავე პლანზე, მას მოსდევს ეგვიპტე, სხვადასხვა მიმართულებები და მესამე წელია უკვე საბერძნეთიც არ ტოვებს მოწინავე პოზიციებს. რაც შეეხება უკვე ევროპის მიმართულებებს, ვიზა ლიბერალიზაციის შემდეგ ქუთაისის აეროპორტი გახდა უკვე მოწინავე ჰაბი ჩვენი ბაზრისთვის, შესაბამისად, ყველა ის მიმართულება, რომელსაც ავიაკომპანია ვიზიარის თავაზობს ჩვენს მომხმარებელს ევროპის მიმართულებით, უკვე 20 მიმართულებას გადააჭარბა. იქიდან გამომდინარე, თუ რამდენად ადრე დაჯავშნის მომხმარებელი უკვე ბილეთებს, შეგვიძლია ფასების ფორმირება. თქვენს სიუჟეტში კარგად იყო ნახსენები ის ფაქტი, რომ ვთქვათ, აუცილებელია ჯერ ავიაბილეთების ფასები შევამოწმოთ, დავჯავშნოთ ჩვენი ბილეთები და შემდეგ უკვე დაბალბიუჯეტიან ბილეთებს მოვარგოთ ჩვენი დასვენება და შვებულება. დიახ, იმიტომ რომ მაინც ყოველთვის ავიაბილეთი განაპირობებს ჩვენი დასვენების ბიუჯეტს. 90% ყოველთვის ავიაბილეთს. სალომე, საქართველოს ბაზარზე არის თუ არა ფასი გადამწყვეტი, ანუ რომელ მიმართულებით წავა დამსვენებელი, ანუ ის იქნება ევროპა თუ თურქეთი თუ სხვა რომელიმე ქვეყანა, არის თუ არა ფასი გადამწყვეტი ამ შემთხვევაში? ფასი მიმართულების არჩევანში გადამწყვეტი არის, თუმცა ესე ცალსახად არ შემიძლია ყველასთვის ერთიანად გაგცეთ პასუხი, მაგრამ თუ ვთქვათ არჩეული აქვთ კონკრეტულად ერთი მიმართულება, ამ შემთხვევაში უკვე ეძებენ ფასში სხვაობას, მაგრამ ჩვენი მომხმარებელი უკვე ძალიან დაიხვეწა, იცის ზუსტად სად მიდის, რა უნდა, რისი მოლოდინი აქვს ამ კონკრეტული მოგზაურობისგან, ამიტომ გაყოფილია ევროპაში მოგზაურობა და საკურორტო დასვენება. აი ამ ორ სეგმენტად არის გაყოფილი ჩვენი ბაზარი, ზაფხულის სეზონი მოდის და აქედან გამომდინარე ზაფხულის სეზონზე ვაკეთებ აქცენტს. შესაბამისად არის კატეგორია, ვინც ამბობს, რომ თურქეთში ბევრს არ გადაიხდის, იმიტომ რომ გონია, რომ რახან თურქეთი უვიზოა, ახლო მეზობელი ქვეყანა, არ ღირს ბევრის გადახდა, თუმცა იქ უკვე სხვა სერვისი იღებენ და სხვა ტიპის დასვენება. რაც შეეხება ევროპაში მოგზაურობას, იქ უკვე შეგვიძლია ბევრი რაღაცა ერთმანეთს შევუზავოთ, ეს იქნება კულტურული მოგზაურობა, უბრალოდ ვთქვათ, მუზეუმების მონახულება, გასეირნება, შოპინგ ტურები და ასე შემდეგ, მაგრამ რაც შეეხება უკვე სარეზორტო ტიპის მიმართულებებს, იქ უკვე ჩვენ ვიღებთ all inclusive მომსახურებას, რაც ევროპისთვის უცხოა. რაც შეეხება რეგულაციებს, რამდენად შეეხო ტურისტულ სექტორს რეგულაციები, ანუ როგორც ადრე ყიდულობდნენ ტურპაკეტებს განვადებით, დღეს რა მდგომარეობაა, შემცირდა თუ არა მათი რაოდენობა? ცალსახად შემცირებულია, იმიტომ რომ განვადება მოგეხსენებათ ეს რეგულაციებმა იმოქმედა საბანკო განვადებებზე, რაც გამონაკლისი არ არის არც ტურისტული ბაზარი, იქიდან გამომდინარე, რომ ტურისტული ბაზრისთვის რამე გარკვეული ახალი და განსაკუთრებული პირობები არავის შეუმუშავებია, შესაბამისად, როდესაც საქმე მიდის განვადებაზე, ზუსტად იგივენაირი პროცედურა, რაც ვთქვათ, ტელეფონის განვადებას ვაკეთებთ თან ნებისმიერი ტექნიკის განვადებას. სუსტად იგივე პრინციპით ხდება განვადება, შესაბამისად, საგრძნობლად იკლო მოდის ძალიან ბევრი უარყოფითი პასუხი, მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, ჩვენი კლიენტების უმრავლესობას აქვს ძალიან კარგი ხელფასი შემოსავალი და არის გადახდით უნარიანი, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ აქვს რაღაც სასხესო ვალდებულებები, ვთქვათ, ლიმიტი აქვს ძალიან დაბალი. ხშირ შემთხვევაში 800-1000
ლარზე მეც არ უდასტურებენ განმავლობას, რაც ფიზიკურად მიზერული თანხა იმისთვის, რომ ოჯახმა დაისვენოს ან იყიდოს ნებისმიერი სახის საგზური. აქედან გამომდინარე, შარშანდალთან შედარებით წელს თითქმის არ გვაქვს ტურები, რომლებიც განმავლობით იყიდება. ამიტომ შევცირებულია მომხმარებელთა რაოდენობა. რა თქმა უნდა, შემცირებულია ის ადამიანები, ვისაც თქვათ არ აქვს თანხა გადანახული და ერთიანად არ შეუძლია დაფაროს ტურის ღირებულება, უკვე სხვა ხერხს მიმართავს, კიდევ აგრძელებს თანხის დაგროვებას, რომელიც შეიძლება გაიწელოს წლები. რაც შეეხება ფასების დინამიკას, მომეტებული არის თუ არა წელს მოგზაურობის ღირებულება? დიახ, 20-დან 25%-მდე მომატებულია. ყველა ქვეყანა, ანუ გულისხმობ თურქეთსაც და ევროპასაც. თუმცა ეს აისახება თუ არა ფასების ზრდა უკვე ჯავშნებზე და როგორი არის მიმდინარე წლის სტატისტიკა დაჯოშნილი აქვს თუ არა ქართველებს საკუთარი შვებულება უკვე საზღვრებს გარეთ. მეოთხე წელია უკვე ჩვენ შემოვიღეთ ადრეული ჯავშნების კულტურა, რომელიც საკმაოდ კარგად ადაპტირდა საქართველოში და მიუხედავად იმისა, რომ ფასები მომატებულია, ვერ ვიტყვი, რომ არის ვარდნა გაყიდვებში ან შემცირება ფასების მატება. ფასების მატება პირველ რიგში განაპირობა სოფლიოში არსებულმა ეკონომიკურმა ცვლილებებმა. გასული წლებით ძალიან დიდი ჩავარდნა იყო ტურიზმში. ჩვენს მეზობელ ქვეყნებშიც შესაბამისად უკვე წელს ცდილობენ აი იმ ჩავარდილი წლების ხარჯზე უკვე მოიკრიბონ ძალები. საკმაოდ აქტიური და აქტუალური იყო თემა, რომელიც საზღვარზე დღიურად სახარჯი თანხის მატებას უკავშირდებოდა. რამდენად ხდება ეს დაბრკოლება ქართული მოგზაურებისთვის, როდესაც 50 ევროიანი ზღვარი 90 ან 100 ევრომდე გაიზარდა ზოგიერთ ქვეყანაში. კონკრეტულმა ქვეყანამ იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი ნაკადი გაედინება ქვეყნიდან და შემდეგ უკვე არ ფიქსირდება მათი უკან შემოbrunება, შესაბამისად მიიღო ესეთი ზომები, რომ გაამკაცრონ კონტროლი. არა მხოლოდ თანხობრივად, არამედ ქუთაისის აეროპორტში უკვე რამოდენიმე მიმართულებაზე იქაური ქვეყნის მესაზღვრეც კი ჩამოსულია ქუთაისის აეროპორტშივე გაფრენამდე მოწმდება აბსოლუტურად ყველა საბუთი, თანხასაც ეკითხებიან, საჭიროების შემთხვევაში ითვლიან კიდევაც ადგილზე და იქიდან გამომდინარე თუ რაიმე ეჭვქვეშ დადგება ამ ადამიანის მოგზაურობის საკითხი უკვე იქვე აბკოლებენ მათ საზღვარზე. ეს გარკვეულწილად უკეთესია, იმიტომ რომ აქედანვე იცის მგზავრმა რომ პრობლემა ექნება და არ გაფრინდება და იქ მოგეხსენებათ მოbrunების შემთხვევაში 2-3 დღე და უფრო მეტიც კი შემდეგ რეისამდე უწევდათ ჩვენს მოქალაქეებს აეროპორტში ღამის თენება და ძალიან რთულ რაც არ უნდა კარგად მოეპყრო, მაინც ძალიან რთულია 4-5 დღე აეროპორტში იყო და ელოდებოდა შემდეგ რეისს. შესაბამისად ეს კონტროლი იქიდან გამომდინარეა რომ კიდევ ჩვენმა მოქალაქეებმა თქვა დაარღვიეს ეს ავიზო წესები, არ დაექვემდებარებიან კანონს და თქვა არალეგალურად უკვე დარჩნენ იმ ქვეყნის ტერიტორიებზე. რაც შეეხება თანხობრივ ლიმიტებს, რამოდენიმე მიმართულებამ გააძვირა, მოუმატა დღიური ლიმიტი, თუმცა იქიდან გამომდინარე თუ ყველა საბუთი წესრიგშია, ეს თანხაც ხელზე აქვს ტურის, მე პირადად შევწრები ვარ ძალიან პირველ ფაქტს, რომ არავის არ უქმნიან პრობლემას. აუცილებელია კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ იყოს ორმხრივი ავიაბილეთი, ხშირ შემთხვევაში ამბობენ, რომ არა უშავს მიდიან ერთი გზის ავიაბილეთით, სასტუმრო არა აქვს ნაყიდი, მხოლოდ ჯავშანი აქვს და ეს ყველაფერი არის უკვე რისკს შემცველი. თუ ვიცავთ ყველა იმ პუნქტს, რომელიც თავის დროზე გამოცხადდა და გვაქვს ზუსტად ის თანხა, რაც ინდივიდუალურად უკვე მოთხოვნილი აქვს შენგენის ამა თუ იმ ქვეყანას, მაშინ დაბრკოლებას არ შეხვდება ჩვენი დამსვენებელი. რამდენად პოპულარული არის აზიური მიმართულებები ქართულ დამსვენებლებში და ზოგადად იმ შეკვეთებიდან რომელსაც თქვენ იცნობთ და ბაზარს ფაქტობრივად სრულად უყურებთ, ბიზნეს ტრიპები ან მოგზაურობა რამდენად არის დღეს აქტიური და აქტუალური ქართველებისათვის ევროპული მიმართულებების და აზიური მიმართულებების? ბიზნეს მიმართულებები უკვე ეს განპირობებულია კორპორატიული გაყიდვების ჭრილში შეგვიძლია განვიხილოთ. თუმცა აზიური მიმართულება მასიურად თუ ვიმსჯელებთ სტატისტიკურად არ არის ისეთი აქტიური. მე მყავს თქვა ირგვლივ ისეთი ადამიანები, რომლებიც აქტიურად მოგზაურობენ, მაგრამ ეს არის ძალიან პატარა ნიშა მთელი ბაზრის. კიდევ ერთხელ ვამბობ, ბიუჯეტიდან გამომდინარე და ყველა იმ სიმარტივისგან გამომდინარე, რომელსაც მოიცავს სხვადასხვა მიმართულება, მაინც მოწინავე პლანზე ის მიმართულებებია, რომელზეც უკვე ჩვენ ვისაუბრეთ. აზია პირველ რიგში ის არის, რომ ბილეთები საკმაოდ ძვირია. შესაბამისად უკვე ცნება დაბალ ბიუჯეტიან ჩვენ ვცნებით, რაც არ უნდა ადრე შეიძინოთ ბილეთი, მაინც იმ ფასად თავისუფლად შეგიძლიათ ევროპის რამოდენიმე ქვეყანა მოინახულოთ. ამიტომ ეს უკვე არის ბიუჯეტის საკითხი, გემოვნების საკითხი, ხშირ შემთხვევაში აზიის მიმართულებით ფრენას ერიდებიან, მოგზაურობას ერიდებიან, გარკვეული შიშები აქვთ, თქვათ, მოგეხსენებათ
აბსოლუტურად სხვა სეგმენტია, ამიტომ არის კატეგორია, რომელსაც აქვს ამის საშუალება ფინანსურად, თუმცა თავს იკავებს იქიდან გამომდინარე, რომ არის რაღაც გარკვეულწილად სტერეოტიპები აზიის მიმართულებით. სალმა, თქვენ წლები ამ სფეროში ხართ, ამიტომ თქვენი რეკომენდაციები მაინტერესებს ბიუჯეტური ტურისტ დაგეგმვის თვალსაზრისით, როგორი არის თქვენი რეკომენდაციები ჩვენი მოყოლებით? მე ჩემი სუბიექტური გამოცდილებიდან შემიძლია გაგიზიაროთ, მე პირადად როდესაც მოგზაურობ, ყოველთვის თითქმის ერთი წლით ადრე ჩავშნი ხოლმე და მეტყვით რომ ძალიან ისეთი გრაფიკი გვაქვს ყველას მუშაობ ჩართული ვართ ამ საქმიანობაში თუმცა ძნელია შვებულების ესე ადრევად განსაზღვრა ხომ იმდენად იაფად შეიძლება ასე დროს ბილეთის დაჯავშნა თუ თქვა რაღაც მოხდება და ვერ მოახერხებთ წასვლას არ დაგწყდებათ გული მაგრამ როდესაც უკვე შეძლებთ აი ამ დაგეგმილი ტურით წასვლას ყველა მეუბნება საოცარ ადგილებში დადიხარ და ყველას მოსწონს ფოტოები რომელსაც სოციალურ ქსელში თუმცა ეს იმდენად ცოტა მიჭდება და იმდენად დაბალ ბიუჯეტურად მოგზაურობ მე თვითონ პირადად როდესაც არ არის რა თქმა უნდა მივლინება სამსახურეობრივი არავის არ შეერა იმიტომ რომ ყველასთვის ხელმისაწვდომია დღეს ონლაინ გაყიდვებია ყველგან თითქმის ყველა ავიაკომპანიას აქვს ეს ხელმისაწვდომი მომხმარებლისთვის უბრალოდ სჭირდება სწორად დაგეგმა თავის დროზე აი არის რაღაც დღესასწაულები რომელსაც შეგიძლიათ დაელოდოთ და ისარგებლოთ გარკვეულწილად ფასდაკლებებით მე არ ვსაუბრობ მხოლოდ ქუთაისის აეროპორტზე იგივე შემიძლია ვთქვა თბილისის აეროპორტიდან ნებისმიერი ავიაკომპანია აწესებს ფასდაკლებებს შეგვიძლია ამით ვისარგებლოთ და რაც უფრო ადრე დავჯავშნით ის მიდგომა რომ თქვა last minute sales რასაც ვეძახით ეს არის იმ შემთხვევაში როდესაც თქვა ადგილები რჩება აი ჩვენ შემთხვევაში როდესაც ჩვენ ჩარტერულ რეისებს ვასრულებთ და ბორტები თქვა არიფსება ამ შემთხვევაში ეს არის ძალიან იშვიათი გამონაკლისი როდესაც რჩება 2-3 ადგილი და ძალიან დაბალია იმის შანსი რომ ის 2-3 იღბლიანი ადამიანი მაინც და მაინც ვიყოთ ჩვენს დიახ მე პირადად კიდევ ერთხელ ვამბობ ამდენი წელი ამ საქმიანობით ვარ დაკავებული არასოდეს არ ველოდები როდის მოვა გაფრენის დღე რომ თქვათ ჩაუჯდე ბოლო წუთის გაყიდვებს ყოველთვის წინასწარ ვიჭერ თადარიგს და ჯერ უკვე 11 წელია ყოველთვის მოგებული ვრჩები აი ამ ხერხით არ ვიცი არის ადამიანები რომლებიც თქვათ არ აქვს პრობლემა ესე უცებ დაგეგმის, თქვა თუნდაც ჩემთვის პრობლემაა ერთი დღით ადრე დავწერო შვებულება და შეიძლება გამოჩნდეს ისეთი საშუალება ძალიან იაფად, შეძლოთ მოგზაურობა, თუმცა იქ არის მთელი რიგი დაბრკოლებები, როდესაც ესე ერთი კვირით უცებ ერთ დღეში შეიძლება ვერ დატოვოთ ქვეყანა. ამიტომ მაინც ჩემი რჩევა იქნება თუ წინასწარ, როგორც თქვენივე სიუჟეტში თქვით, წინასწარ მოძებნით ყველაზე იაფიან პერიოდებს, შეიძენთ ბილეთებს და შემდეგ უკვე ეტაპობრივად ეს უკვე აღარ არის მტკივნეული, როდესაც ერთ თვეში ვთქვათ, ერთი ღამეს იყიდი სასტუმროს, მეორე თვეში შიდა გადაადგილებას იყიდი შემდეგ, რაღაც მუზეუმის ბილეთებს დაამატებ და ასე შემდეგ. ამიტომ საბოლოო ჯამში ტური გამოდის დაბალ ბიუჯეტიანი და თქვენი ბიუჯეტიც ვერ გრძნობს, ვთქვათ, დიდ დაწოლას, როდესაც ეტაპობრივად ხდება ამ ყველაფრის გადახდა. და ბოლოს შემოყვან ტურიზმსაც მინდა ორი სიტყვით რა ვთქვათ, რა მოსწონთ ჩვენთან ჩამოსულ ტურისტებს, რა არ მოსწონთ და ძირითადად რომელი ქვეყნებიდან არიან თქვენ უშუალოდ შეხება გაქვთ ტურისტებთან და ამ მიმართულებითაც რომ გავამახვილოთ ყურადღება. ბოლო წლის 2018 წლის მონაცემები თუ ზუსტად მახსოვს არ ვცდები, შეიძლება თანმიმდევრობა შემეშალოს, თუმცა არ იცვლება ესე იგი თურქეთი რუსეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი არის ეს მოწინავე ქვეყნები, რომლებიც ჭარბობს შემომსვლელთა რაოდენობით. თუმცა სტაბილური სიტუაცია არის ევროპის ბაზართან მიმართებაშიც, სტაბილურად იზრდება, მაგრამ როგორც აღნიშნე, ნომერ პირველი ადგილი იყო აზერბაიჯანი, რუსეთის მოქალაქეები, საკმაოდ ბოლო 3-4 წელია რუსეთიდან იმატა ძალიან ტურისტთა რაოდენობამ, რაც შეეხება რა მოსწონთ და რა არ მოსწონთ. ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრი ისეთი რამ არის, რაზეც უდაოდ ძალიან ბედნიერები არიან მოსწონთ. მოდით უარყოფითზე ვისაუბროთ, იქიდან გამომდინარე, რომ ამაზე არის სამუშაო, ეს ყველა მიცის ერთხმად შეთანხმებულია. თუ შევადარებთ სხვა ქვეყნებს, ყოველთვის უჩივია, თქვათ, მომსახურების დონეს სერვის და არ არის სათანადოდ განვითარებული ინფრასტრუქტურები. შესაბამისად, ყველაფერი ეს უკვე რა თქმა უნდა არის თორე ფასის შესაბამისი ხმამომსახურება და პროდუქტი. იცით რა გააჩნია კიდევ ერთხელ ფას აძვირებს ავიაბილეთი. მე პირადად, როდესაც ვაკეთებ ხოლმე ანალიზს ჩვენი მეზობელ ქვეყნებთან ფასების ამ შემთხვევაში ყოველთვის ფას აძვირებს ავიაბილეთი. ნუ სასტუმროებიც ვერ ვიტყვი რომ ჩვენთან დაბალ ბიუჯეტიანია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ თქვათ ის კატეგორია რომელიც მანქანით ჩამოდის, ახლა საუბრობთ მეზობელ ქვეყნებზე, ხშირ შემთხვევაში მანქანით კვეთთან საზღვარს, ამ შემთხვევაში პირიქით ჩემი აზრით უფრო მეტსაც იღებენ ვიდრე ხარჯავენ, მაგრამ გააჩნია კიდევ ერთხელ ვამბობ რა რამდენი აქვს თანხა გადახდილი. თუმცა
ჩვენ პირადად, როდესაც ვადარებთ, ხშირ შემთხვევაში აჭარაში დასვენება უდრის, თქვათ, თურქეთში all inclusive ხუთვარსკვლავიან სასტუმროში დასვენებასაც. ამიტომ ესე ცალსახად გადამწყვეტ პასუხს ვერ გეტყვით, თუმცა ზაფხულის პერიოდში ხშირად გამიგია მომხმარებლისგან, რომ ამაზე მეტი დამიჯდა ბათუმში დასვენება და იგივე ფასად თურქეთში და ეგვიპტეში თავისუფლად შეუძლიათ მიიღონ სრული მომსახურება. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო და საუბრისთვის. სალომე ბერაია, პეგას ტურისტიკ ჯორჯიას კომერციული დირექტორი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში და საუბრობდით ბიუჯეტური ტურიზმზე. თუ კი ჯერ არ დაგიგაგმავთ შეფასება, შეგიძლიათ იხელმძღვანელოთ ჩვენი რეკომენდაციებით ეთერში.